Festivalul Batumuri საღამოები გრძელდება ღონისძიების ფარგლებში ხელოვნების ცენტრში დღეს ნინელი გოგიტიძის დოკუმენტური ფილმის იური ხაბაზის პორტრეტი პრეზენტაცია გამართა. Ფილმი დრამატული თეატრის სადადგმო ნაწილის გამგის ავტობიოგრაფიის შესახებ მოგვითხრობს. Მასზე რეჟისორი ორი თვის განმავლობაში მუშაობდა. Ჩემი იდეა ფილმის გადაღებისა წამოვიდა იქედან რომ აი თვითონ ხელოვნების ცენტრმა თხოვა რომ აი გავაკეთოთ ფილმი ამ ადამიანზე, მაგრამ როგორ რაღაცა იყო, იცი? Ai თვითონ მე პიროვნებას არ ვიცნობდი, ეს იყო პირველი ნამუშევარი რომელიც ავტობიოგრაფიული ესეთი გავაკეთე. Ამ ფილმზე ვმუშაობდი ორი თვის განმავლობაში, ჯერ იყო გაცნობის პერიოდი თუ როგორ აი ვინ იყო რა იყო რომ გამეცნო, შემდეგ რაღაცა მასალების შეგროვება დავიწყე და შემდეგ შედგა ფილმი. ასეთ სახეს თუ მიიღებდა და ასეთ ემოციურ ფილმს ნახავდი, ჩემთვის ეს იყო არ ვიცი. Მე ვერც ვიოცნებებდი, იმიტომ რომ არ ველოდი, არც ფიქრობდი. 42 წელი მე ვმუშაობ საერთოდ ამ სფეროში. Ჯერ დრამატულ თეატრში ეს არის ყველაზე, ნუ, საოცარი რამ. Დღესვე ფესტივალის ფარგლებში თეატრალიზებული კონცერტის პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი პრემიერა გამართა. Სპექტაკლზე ბათუმის სახელმწიფო მუსიკალური ცენტრის ახალგაზრდული მუსიკალური თეატრის მსახიობები მუშაობდნენ და იგი ტიგრან გასპარიანის რეჟისორობით დაიდგა. Მუშაობის პროცესი დაახლოებით 10 თვის მანძილზე გაგრძელდა. Საკმაოდ საინტერესო სამუშაო იყო, იქიდან გამომდინარე, რომ გუნდს უწევდა ყველაფრის გაკეთება. Ძალზე საინტერესო იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ცოტა უჭირთ ხოლმე მომღერლებს ესეთი რაღაცების კეთება, მაგრამ ამ ბავშვებმა ძალიან კარგად გაართვეს თავით. ფესტივალის ფარგლებში გამართება მუსიკალური ცენტრის კაპელის კონცერტი, კლასიკური მუსიკის საღამო, ქუთაისის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლის კონცერტი, ირაკლი კახიძის სოლო კონცერტი. Ფესტივალს 1 მარტს ანრი ჯოხაძის კონცერტი დაასრულებს.